Kida vartxal vatskhadebt rom mzadvart khalakis mers davutmot pirdapiri eteri imisvis rom rustavalebis shekitqobs 2016 tsilis byudzhettan da sva sakitkhebtan dakavshrebit pasukhi gases. Da dghis sva temebi kvemo kartlis teleradio kompaniya rustavis maghali tanamdobebis pirebisa da sajaro mukhelebis mtsvave kritikis mtavari obyekti khdeba. Sajaro mukhelebis gaghizianeba telekompaniis etershi gasulma problemuri sakitkhebis garshemo momzadebulma siuzhetema gamoitsva. Socialur kselshi საჯარო მოხელეები საჯაროდ აფიქსირებენ საკუთარ პოზიციას არხის სარედაქციო პოლიტიკასთან დაკავშირებით და ღიად იძლევიან მითითებებს თუ რა სახით უნდა მომზადდეს სიუჟეტები. როგორც ჩანს, მათ არ იციან, რომ საჯარო მოხელეების მხრიდან სოციალურ ქსელში გაკეთებული ნებისმიერი კომენტარი და პოსტი აღიქმება როგორც მათი არაპირადი, არამედ თანამდებობრივი პოზიცია. ქვემო ქართლის ტელერადიო კომპანია რუსთავის მერის პრესამსახურს მიმართავს. იმ შემთხვევაში თუ მათი მხრიდან არსებობს გონივრული რომ ჩვენი ეთერი საშუალებით გასული ასობით მოქალაქის პოზიციასთან დაკავშირებით, რომლებიც ღია დაფიქსირებენ საკუთარ პოზიციას, პრესამსახურის თანამშრომლებს მივცემთ საშუალებას გაყვნენ ნებისმიერ გადაღებაზე ჩვენ ჟურნალისტებს და დაესწრონ მასალის მომზადების პროცესს. ბაღის შენობები რომ არ ყოფნით ბავშვებს ახლა გაიგო ამ ტელევიზიამ. ნაცმოძრაობამ ყველაფერი რომ გაყიდა და გაასხვისა, მაშინ რაღაც არ მახსოვს თავი მოგეკლათ ამ ამბის გაშუქებით. შვიდად, ემოცია მტერია სოფო. დამოუკიდებელი ტელევიზია გასაგებია ყველასთვის, მაგრამ ჩასაფრებული? არ ვიცი. იმედია სარედაქციო თავისუფლებას დაუშვებენ მფლობელები. ჩვენ ყოველთვის დავიცავთ თავისუფალ მედიას. ქვემო ქართლის ტელევიზიის 14 ნოემბრის ქრონიკა საინფორმაციო გადაცემიდან ძალიან შორს დგას. უფრო პრობლემების ქრონოლოგიაა, რომლებიც წლების მანძილზე აწუხებს ქალაქს და მოქალაქეებს. გაკეთებულ საქმეზე მოლაპარაკე და კმაყოფილი რესპონდენტი ვერ უნახავთ, მაგრამ ეს არის დემოკრატია და სიტყვის თავისუფლება. რა წლების მანძილზე ინგრეოდა და ცალმტვარდებოდა, ერთ-ორ წელში რომ ვერ გაკეთდება, თავადაც კარგად იციან. მე მხვდება ბევრი გაოცებული მოქალაქე, რომელსაც მოსწონს გალამაზებული და დასუფთავებული ქალაქი და გამოთქვამს აქ ცხოვრების სურვილს.